ვარ საბა გაბაიძე, 7 წლის. ვსწავლობ სკოლა თამარში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ბოქსი და სწავლა. ბოქსზე დავდიოდი ადრე, მაგრამ დედაჩემმა გამომიყვანა, მერე ცეკვაზე დავდიოდი და მერე ცეკვიდან გამოვედი, ახლაც ბოქსზე დავდიოდი. ცეკვაზე იმიტომ არ დავრჩი, რომ არ იყო კარგი. უფრო რა არ მომეწონა და ფეხებს რო ავაკურები. ბოქსში მომწონს ყველაზე მეტად ხელებს რომ გრუშას ვრტყავ და რაღაცებს ვაკეთებ. პირველად რომ მივედი, მქონდა შეჯიბრება და 12 წლის ბიჭს მოვუგე. ბოქსი არის ყველაზე საინტერესო სპორტი. ასე იმიტომ მგონია, რომ ბავშვები იქ ერთობიან და მეც ვერთობი კარგად. ჩემ მასწავლებელი გვასწავლის როგორ დავიცვათ თავი, მაგრამ უკვე დავიწყე დარტყმების და შეტევების სწავლა. ბოქსში მყავს ორი მასწავლებელი, გიგა მასწავლებელი და ვაჟა მასწავლებელი. ორივე ძალიან მხიარული და კარგი მასწავლებელია. შეიძლება მალე მქონდეს შეჯიბრება. ცოტათი ხო უნდა ვისწავლო, ცოტათი ხო უნდა იგი შეტევები ვისწავლო და რაღაცები. მერე შეიძლება გავიდე რინგზე და ვიჩხუბო. ხეთთა თმანები მაქვს, მაგრამ ერთი გაფუჭებულია. როგორ გაფუჭდა და საღმა შემიჭამა. ერთი ორ ადგილას არის მოჭმული. დედიკო მეუნება თუ რაც გინდა გამოიწერე ბოქსისთვისაც და მარტო შენთვისაც და დედიკო მყიდულობს რომ ვიწერ. ახალ ხელთათმონებს ვიწერ და ფეხის დამცავებს, ხელის დამცავ ხელთათმანებს და კიდევ ნასკებს ვიწერ იმის ბოქსის. ჩემი საყვარელი ბოქსიორი არის მერაბ დვალიშვილი. მე მინდა გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები ყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია დათა. ყველაზე ცერქია საშა. ყველაზე ჭკვიანი არის ანდრია. ყველაზე მშვიდია ემილი. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და ხოლმე ცალკე. და კიდე ვარ მეგობრი. მეგობრობა არის არავინ რომ არავის არ უტყავს ხელებს და ეთამაშება. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ინეზა მოსწავლებელი. იმიტომ რომ ბავშვები უყვარს, არ ყვირის, კარგად გვასწავლის და კარგი მასწავლებელია. სკოლაში მყავს ორი დირექტორი და მინდა ორივე გავიცნო. ვეტყვი რომ ჩემს კლასში ვარ ყველაზე კარგი ბიჭი. თუ ბოქსიორი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ მოცეკვავე. ახლა მინდა რომ ვიყო 17 წლის და მალე დავასრულო სკოლა. ახლა შეყვარებული არ მყავს, მაგრამ ადრე მყავდა ორი. იმ გოგოებს იმიტომ დავშორდი, რომ ახლობები ჩაირიეს ცუდად. ახალი შეყვარებული შეიძლება მყავდეს, ეხლა მალე 8 წლებს ხვდები და მაშინ. სასწავლო მომეყვან უქერები 35 წლის. შვილს დავარქმევ გიოს, ნიკოს, ნინოს და დათას. ჩემს ცოლს დავარქმევ ანასტასიას. ჩემი აზრით ანასტასია გააკეთებს ყველაზე კარგად სოლს. ჩემს საყვარელი საჭმელია დედიკოს გამოცხობილი პიცა. ჯადოს უნდა ჯოხი მქონდეს, გავხდებოდი ყველაზე სწრაფი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ალანიაში დედიკოსთან ერთად. ჩემი ოცნების საჩუქარი არის სკოლის მაგიდა. ბედნიერება არის ადამიანს რომ გაუხარდება, მაგალითად მე, მაგალითად დედას. მაგი არის ბედნიერობა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.